Cașire de sat Tbilisi scuchebi, dacă s-ar aris, n-am dula tu saptore, de sat tel hame, biscan maulobașe, aris salian beuri kurdo bispacte, aceago bispacte, zalian samcu haruarom, ministri patruls, adzlevs, imdavalebebs, romeli s-ar aris, șesabamisi, matsakmeanobasta. Centru s-ar aris zalian samcu haro, da, amazeh mamagla guindavi sau protradgan, centru litrom, patrulli s-aris ahali sakartolo simbolo. Ახალი სახელმწიფო სიმბოლო. Ისარგებლოს ძალიან მაღალი დობის ხარისხით და მე მინდა ვთხოვო შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ ეს ინსტიტუტი, რომელიც მართლაც ძალიან მაღალი დობის ხარისხი აქვს ამ ინსტიტუტს, არ გადააქციოს პლაკატების ჩამომხევ ორგანიზაციას, თვლის რომ ეს არ არის სწორი საქციელი და ჩვენ ვითხოვთ პასუხს, რატომ ხდება ასეთი ფაქტი პატრულის ეკიპაჟის მხრიდან. Ჩვენი მეგობრები იყვნენ პლაკატების გასაკრავად გასულები 19 აპრილის სარეკლამო პლაკატების გასაკრავად და მაგ ადგილას რამოდენიმე ფაქტი დაფიქსირდა, რომ ჩამოხია და იყო დადიოდა ჭორიც, რომ პატრულის თანამშრომლები ხედავენ. ავდექით რამოდენიმე ბიჭი კამერები ჩავჯექით იმ ადგილას, ველოდებოდით ვინ რას იმოქმედებდა. Გამთენის 5 საათზე მოვიდა პატრულის 3 ეკიპაჟი და დაიწყეს ჩამოხევა.